მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა Art News-ი, თაკო ელისაშვილთან ერთად. დღევანდელი ჩემი გადაცემა ეძღვნება პლასვანის მოწყობილი კონკურსის პირველი ტურის მეორე დღეს. Ჩვენ რა ჯგუფი Natural Life ჩამოყალიბდით 2012 წლის იანვარში. Ucraut, ce alternativ rock, post-grunge, ce anchim, asta e alternativ metal, sunt uzgobit. Mi-e vreme, mă înțeleg, mi-e vreme, cuci sunt uzgobit, dreze, asta e, e zaprus, șarșan. Da, mi-e vreme, sunt uzgobit, sunt simpatie, mi-e mai urebit, asta e, diplomi, mac, festival, asta e. Mi-e vreme, organizator, sunt kerzut, minda. Ce m-a sublevlit să-ți levan kekelia, romica, argia de mine, da, din slușeta na ce m-a scandit bașii, da, din medlubă, o las sunt scagate scans. Rogurt, mi-l înghitrat, hertic alia, da, ce am o calibdit, martalia, talian sota drukonda, tum sa argat fort, m-am zis de bulita, maximal urat, voi ți debiți arma o cine, ca putare tau. Dar în acest sub aș juri gadați. Imedi macro, trei ce era să stau crowd, Moiți o debat haos, da, și am ismereți, mă gismene, da, haos, un haos, da, cu cere. Nu, ziritele de amis organizatori, bifmen, Vili de Lașa, basisti de gitaristi. Acum așa mă gămătă, pianisti, am și Nica. Dar uite, grupi, ziritele de, nu, ca vă repsați bucraut, s-a gătit vă bucraut, tu ai singur reps, cu absolut o tristueni, s-a gătit singur era. Dar uite, media, las noi tot. Ce e ceva ce-mi drame robă, stau idean, da, uite, asta au la ce-mi sus, vreau tot, ar fi oameni de ca gzele, basta. Mere, da, uite, s-a nici ani bas gitaristi, da, și m-am stau azi, cum fi ce cna, da, pentru oare iar cu care, da, și asta va să le ce-am igrimet, da, e asta, mă, bomba de o tasă. Cupi duct tape, și eu cu un charșan zapulci, un grad pop punks. Rau, rogu cert, ce un singur esas, vă câte cover esas. Misha drums esis, drumeri cu unii. Me basi da vocali, es rit gitara da vocali da, solo gitaristi Gheorghe Huitia. Rau, iti, sadet, ra, stabeti sora. Vă ce am alăpis gama că te hada. Rau, iti, vă ce stăviți pala na iertă. Iti zgau iharderu a gorci e strada. Vă ce stăviți pala na iertă gama că te hada. Mai tăcău uite într-un universitate și te se uși, ori te sătțeles, că am o calitate rogor de scupi. Să nu privat de vartem rawal, chribi de scupi, mai rătiri să devină nevoie bari, clasic ori da hard rocki. Concerte pe care îi dăm pe ori, tiri să universitate și, fac studenturi de vis Grand Prix a Gebuli, câte să acasă studenturi de vis au ucat sau câte sau șemsul de vis nominația și, sida. Ia unul și rock festival ucat. Rock festival în weekend, așa. Ert ha fost. Au intrat trolebze. S-a pus armă singură, ert ha stilos, dar cargi la casă și eu cred.
მე და ბექამ გავიცანით ერთმანეთი პირველმა, აღმოაჩინეთ საერთო ინტერესები ქონდა, უკრავდით სხვადასხვა ინსტრუმენტებზე. ლევანი, ჩვენ ყველა ერთად სწავლობთ უნივერსიტეტში, გავიცანით ელენე კლავიშზე ყველაზე ბოლოს შემოგვიერთდა. ყველაფერი ერთი კვირის განმავლობაში მოხდა, მაგრამ ასე ლევანიც მე გავიცანი ჯგუფელები ვართ. ყველა ერთმანეთი გავიცანით უცხო ადგილზე, ჩემ გარდა ყველა დააკავშირა პინკ ფლოიდის ან ჩანთამ ან მაიკამ ან რაღაც ეგეთმა და გაგვიმართლა მოკლედ. დღეს არა, მაგრამ საერთოდ ახლა მომავალში პინკ ფლოიდის ტრიბიუტს გავაკეთებ. იმედია, მე მოვაგროვეთ სიმღერები საკმარისი რაოდენობის. კონკურსები გრძელდება, რა თქმა უნდა, ჯგუფები გამოდიან, უკრავენ და იმედი მაქვს, რომ კაი კონცერტი იქნება. მოდი ვინმეს გავესაუბროთ და ნახოთ როგორი განწყობა გაქვს, როგორი განწყობა გაქვს. შენიერი საკონცერტო განწყობა მას გენოცვალე რა. ველოდები ამ საღამოზე. ველოდები რომ ღირსეული ჯგუფი გადავა აუცილებლად შემდეგ ტურში, ისევე როგორც წინა შაბათს გადაწყდა, აუცილებლად ღირსეული დაიკავებს შემდეგ ეტაპზე ადგილს. შერატო არ მონაწილეობ? მე ჯგუფი არ ყავს ჯერჯერობით, ამჯამად ამ ეტაპზე ჯგუფს გარეშე ვარ. ხო, ეს ადამიანი არის ცნობილი გიტარისტი სხვათა შორის. და მართლა ძალიან კარგად უკრავს. მართლა ძალიან კარგი გიტარისტი არის, მე მოსმენელი მაქვს. აჭარბებს. არ ვაჭარბებ ნამდვილად. იმედია მოგეწონება ეს საღამო და იმედია ყველას მოგეწონებათ ეს საღამო. მადლობთ, მადლობთ. რაღაცეებს უსურვებ. Rock and roll. ალბათ 26 წელს 23 მარტს გვაქვს დაბადების დღე, ხოლტოს აღნიშნავთ ხოლმე. ეხა შეგვისულდება 7 წელი. რავი, ეს იქნება ჩვენი მე მგონი რიგით სადღაც 100 უკვე ამერია და სადღაც 165-ზე მეტი კონცერტი, 166-ე იქნება რა სადღაც. რაღაც პატარა რეკორდისავით გვაქვს. ესე იგი ლევანი არის სუახალი. ახალდახალი დრამერი არის რიგით 13-ე. ახო თან მე 13 და ხელზე აქვს ტატუ 13. მე 13 დრამერია ჩვენ. ამათთვის ვარ მე 13. ჩვენს დრამერების პრობლემა ქონდა. ალექსი ასევე ახალი გიტარისტია, ნუ შედარებით ერთ წელია დაახლოებით უკრავს. ირაკლი კლავიშზე, ესეც დაახლოებით 1-2 წელიწადია ჩვენთან ერთად არის და ტიკარაძე და მე ვარ ცუთავიდანვე, რაც ჯგუფი შეიქმნა, ანუ 26 წლიდან. ძირითადად სიმღერებს გიო წერს, ანუ ტიკარაძე წერს და მე ვიყოფ ხოლმე, ვინაწილებთ მაგ დავალებას. ვცდილობ თუ რაღაც ექსპერიმენტების შედეგად რაღაცა ახალი მიმდინარეობა ან სხვადასხვა მიმდინარეობების ნაზავი რაღაცა ახალი შეხედულება შევქმნათ ჯგუფს. კი, ეს მეოთხე კონცერტი არის Alter Vision Newcomers-ზე ვარ გამოსული. ფესტივალზე იყო კიდე რაღაც ილიან უნივერსიტეტის ფესტივალი იყო და დივანში გვაქვს ერთი. მოდი ერთ ჩაგერთვის მეტროში რა. ჩვენ ვსავსავებთ დღევანდელი ჩამკვდარი ქართული შოუ ბიზნესის მორევში. და ვცდილობთ აქიდან ამოძრომას. ეს არის ჩვენი მოკლე მოტო. მოგეცა შანსი რომ რაღაცა ახალი გავაკეთოთ და გამოვიდეთ ფართო აუდიტორიის წინაშე რა თქმა უნდა. ამ ქვეყანაში ახალი და ძველი არ არსებობს, რა ყველა ერთონეზე ვართ რა. ზოგთან შედარებით მეტი გამოცდილება გვაქვს და მაგიტომ მიმაჩნია რომ მოვიგებთ რა. Why the fuck are you looking at me?
გამარჯობა, ჩვენ ვართ ჯგუფი Radio Active, შევიქმნით 2010 წლის სექტემბერში პირველი კონცერტები, ესე იგი დავიწყეთ როკ კლუბიდან. მე და ანუ საქართველოს რა სტარდება თითქოს ყველგან მიგვიღია მონაწილეობა. ამ კონკურსზე რა დილა? ეს ამათ, ესე იმიტომ რომ ამა შეიტანა ბექავ. Nu, რაღაც მაინტერესებდა რა კონკურსი იყო ჯერ რა თქმა უნდა პირველ რიგში ეს. Შემდეგ დიდი პერსპექტივა იყო, იმიტომ რომ შემდეგ გამარჯვებულს კარგი კონცერტი ელოდება და თან კარგი პრიზებიც არის. Და აქედან გამომდინარე საინტერესო იყო ჩვენთვის რა, ძალიან ჩვენთვისაც და ჩვენი ბენდისთვისაც. Უბრალოდ მომწონს ის შემოქმედება, რასაც ეს ბიჭები უკრავენ და კარგი სიტუაცია ალბათ მაინც ყველაზე დიდი პლუსი იყო, რამაც მე მომიყვანა. მომეწონა. Mă ვიყავ ვოკალისტი. Ოღონდ არც თუ ისე ცნობილ ჯგუფებში ერთი ორ პატარა კონცერტზე ხარ დაკული და ამ ჯგუფში ვარ როგორც FX კრეატორი, ანუ იგივე კლავიშნიკი ეფექტებით. Первые два წარმატებით დასრულდა. Ჩვენ შეხვდებით ფინალში.